სალმებით მეგობრებერ, ძალიან საინტერესო საკითხზე მინდა გესაუბროთ, როგორ ქნით საინვესტიციო კაპიტალის პორტფელს, რას ვაქცევთ ყურადღებას და რა არის ის კომპონენტები, რის მიხედვითაც ქნით საუკეთესო უმაგრესი ამერიკული კორპორაციების პორტფელს, აქციების პორტფელს. ასე კი, თავიდან ვიწყებთ ღირებულებაზე, ჩვენ ცდილობთ ღირებულებაზე იაფად, ანუ undervalued უნდა იყოს კომპანია, ანუ intrinsic values ვიგებთ, რაც არის ფუნდამენტალური ღირებულება კომპანიის, და ვყიდულობთ ისეთ ფასად, რომელიც საბაზრო ფასად, რომელიც ამ ღირებულებაზე დაბალია. ძალიან რთულია რეალური ღირებულების, ანუ intrinsic values, ანუ ფუნდამენტალური ღირებულების დადგენა, თუმცა ჩვენ ძალიან მშვენივრად შეგვიძლია თვითონ ამ ანალიზი, ამ კომპანიების შეფასება, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამოდენიმე ფაქტორს ვეტანებთ, რის მიხედვითაც ჩვენ ვადგენთ ღირებულებას, ანუ ის თუ არა ამ კომპანიის ყიდვა. გარდა ამისა, ანალიზის და ღირებულების დადგენის ძალიან მნიშვნელოვანია ტემპერამენტი ადამიანის, თუ თავის კონტროლი შეგიძლია და ემოციებს არ აყვები, ეს ძალიან დიდი სარგებელს მოგიტანს, რადგან აი მაგალითად მნიშვნელობა არ აქვს, 1000 ადამიანი მეთანხმება თუ არ მეთანხმება, ეგ არ ნიშნავს აუცილებლად სწორი ვარ ან არასწორი, ბაფეტს აქვს ნათქვამი და მისი თქმის გავლინეურებ, და დაახლოებით იგივე სტრატეგიას ვიყენებ. მნიშვნელოვანია, მე უფრო განვავრცელდი და ვიტყოდი, რომ მილიონობით ადამიანი მეთანხმება თუ არ მეთანხმება, ეგ არ ნიშნავს აუცილებლად მე ვიყიდი ან არ ვიყიდი იმ კონკრეტულ აქციას, მე უნდა დარწმუნებული ვიყო, რომ ეს არის ის სფერო, რაც მე მესმის, ეს ინდუსტრია, და მე ვიცი ეს როგორ უნდა შევფასო, და დარწმუნებული ვარ ღირებულებით, რომ ღირებულებაში რომ ეს კორპორაცია იქნება უმაგრესი შესაძლებლობა, და მომავალში მე ართული მომავალი თვეებში ბიზნეს განმავლობაში უნდა მივიღო აუცილებლად მოგება და გაიზრდება ამერიკული კორპორაციის ეს بس გძელვადიანად ღირებულების მიღება მინდა. ახლა მოგება რა თქმა უნდა შემოული ცოტიდანაც მეიყო, მაგრამ მე ვიცი რომ ეს ღირებულება თუ ამ ღირებულებით, კონკრეტული ღირებულებით ყიდულობ და იცი რომ ეს ის ღირებულება, ბაზარი ადრე თუ გვიან დაგეთანხმება, ანუ ფასია ისახება ეს ღირებულება, რა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ტემპერამენტი, რომ ხებს არ უსმინო და არ გაყიდო ადრე, ან არ იყიდო ის, რაც არ არის საინტერესო საინვესტიციო მომგებიანი. ანუ ეს არის ძირითადი ფაქტორები. ანუ ჩვენ როდესაც ყიდულობთ, როდესაც ვაკეთებ ინვესტიციას, ყოველთვის ღირებულებას ვიგებ, ვაანალიზებ, რამდენად არის ძალიან საინტერესო საინვესტიციო შანსი, ვადარებ იმ შესაძლებლობებს, რომელიც სხვა აქციები მაძლევს. არ არის კაპიტალი, რა თქმა უნდა, არასოდეს არ არის, ესე იგი, ჭარბი, ყოველთვის არის რაღაც დონეზე ლიმიტირებული, და ამ ლიმიტირებული კაპიტალიდან გამოვდივარ, რომ ყოველთვის საუკეთესო შესაძლებლობა მოვძებნო, და არა ის, რაც მომხდება ვიღაც მეტყვის ამ ფასის მიხედვით, და ფასის მიხედვით, აი საბაზრო ფასის მიხედვით ხშირად გამიგია, რომ ეს აი ძალიან ელემენტარულში მივდივარ ახლა, მაგრამ გამიგია, რომ აი ფასი არ არის, მაგალითად ფასი არის დაბალი ამ დროს და კომპანია ფასით, აი კონკრეტულად დროს შეხედავ პლატფორმაზე და ბაზარზე ეს ფასი კოტირებს, ანუ ფასით ვერ მიხვდები ეს კომპანია ღირებულება რა არის. ეს შეუძლებელია. თქვენ რეალური ღირებულება დაადგინოთ და შეადაროთ ფას და იმის მიხედვით მიხვდებით რეალურად ეს არის საინტერესო საინვესტიციო შესაძლებლობა, ანუ იაფია თუ არა ეს კომპანია, რომ მიიღო გადაწყვეტილება. ანუ ბაზარზე ეს მოძრავი ფასი, მხოლოდ ამ ფასით ვერასოდეს ვერ გაიგებთ კომპანია იაფია თუ არა. ანუ ეს მთლიანი ამ ეს ასე ვთქვათ, ეს პროცესი მაძლევს იმის საშუალებას, რომ შევქნა ძალიან კარგი დაბალრისკიანი ამერიკული კორპორაციების ცილის პორტფელი, ის ძალიან ბევრი, რამოდენიმე, რაც მაძლევს იმის
შესაძლებლობა სუდიდესი ალბათობით რომ თვითონ პორტფელი ჯგუფურად ანუ ეს აქციები ჯგუფურად არ წარმოადგენს პორტფელს იქნება უდიდესი ალბათობით ძალიან წარმატებული გრძელვადი პერსპექტივაში და იქნება მომავალ ბიზნეს ციკლებში მზარდი თუ დაინტერესდებით შეგიძლია დამიკავშირდეთ მცირე ინვესტიციით შეგიძლია მცირე დაბანდება ძალიან საჭირო მიიღებთ ჩვენი კომპანიის წელს კომპანია გითხარით რომ წარმოადგენს პორტფელს პორტფელში დამოყრილია რამოდენიმე კორპორაციის აქციები და გრძელვადაზე უდიდესი ალბათობით იქნება მომგებიანი ჩვენი მოლოდინია დაახლოებით გეგმავ და გვინდა რომ 20% იყოს ამ უკეთესი მომავალი ბიზნეს ციკლებში საშუალო წლიური 20% და გვჯერა რომ ეს მოხდება უდიდესი ალბათობით დარწმუნებული ვართ თუ დაინტერესდებით მოგზანდით დამიკავშირდით მოგზანდით და დეტალურად აგზავნით ჩვენ ფინანსურ ბიზნეს მოდელს რამდენად უმაგრეს შესაძლებლობა უბრალოდ დაგანახებთ რომ საქართველოს ფაქტორებით ეს შესაძლებლობები ამ დონის კორპორაციები და ესეთი დაბალისკენდ ესეთი რისეული მოგების შესაძლებლობი თითქმის არ არსებობს სადაც შესაძლებლობა თუ დაინტერესდებით დამიკავშირდით დიდი მადლობა დროებით კარგად ზრდებოდეთ